ახალი საქართველოს უნივერსიტეტში კრებულის პრეზენტაცია გაიმართა. კავკასიური ფილოსოფიისა და თეოლოგიის სამეცნიერო კვლევითი არქივის მიერ მორიგი გამოცემა ქრისტიანული ფილოსოფიის სათავეებთან მოგვითხრობს ადრეული საუკუნეების ქრისტიანულ ფილოსოფიურ მოძღვრებაზე. როგორც უნივერსიტეტში აღნიშნეს, წიგნი 2018 წლის საერთაშორისო საზაფხულო სკოლის მასალების კრებულს წარმოადგენს და რამდენიმე ავტორი ჰყავს. ერთ-ერთი ავტორი გერმანელი პროფესორი ჰელმუტ შნაიდერია. კრებულის რედაქტორები არიან თენგიზ ირემაძე, გიორგი ხუროშვილი და ჰელმუტ შნაიდერი. ეს ჩვენ მართავთ წიგნის პრეზენტაციას, რომელიც წარმოადგენს შარშან გამართული საერთაშორისო საზაფხულო სკოლის მასალების კრებულს. ეს კრებული ეძღვნება ადრექრისტიანული პრობლემებსა და საკითხებს და ვფიქრობ, ის ძალიან გამოადგება ქართულ მკითხველს. Early Christian philosophy. დღეს ახალი საქართველოს უნივერსიტეტში კიდევ ერთი ახალი კრებულის პრეზენტაცია გამართა. ეს არის ქრისტიანული ფილოსოფიის სათავეებთან. ეს კიდევ ერთი ახალი კრებულია ჩვენი უნივერსიტეტის მიერ გამოცემული და ვფიქრობთ, რომ მსგავსი აქტივობები ნათლად და მკაფიოდ გამოხატავს ჩვენი უნივერსიტეტის დანიშნულებას, რაცაც გულისხმობს ცოდნისა და რწმენის სინთეზს. ახალი საქართველოს უნივერსიტეტის კავკასიური ფილოსოფიისა და თეოლოგიის სამეცნიერო-კვლევითმა არქივმა გამოსცა ახალი პუბლიკაცია ქრისტიანული ფილოსოფიის სათავეებთან. ეს გახლავთ კრებული, რომელშიც შესული სტატიებიც ავსებენ ქართულ ფილოსოფიაში იმ დანაკლის, რომელიც არსებობდა ქრისტიანული ფილოსოფიის კვლევების თვალსაზრისით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ეს წიგნი ეხება იმ ეპოქას ქრისტიანობისა, რომელიც ნაკლებად არის კვლეული ქართულ სააზროვნო ტრადიციაში, კერძოდ კი ადრექრისტიანულ ეპოქას. აქ გამოკვეთილია რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საეტაპო ტიპის მოაზროვნე, რომელმაც როგორც ქრისტიანული კულტურის თვალსაზრისით, ზოგადად საკაცობრიო აზროვნების თვალსაზრისით გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ წიგნის მეშვეობით ქართულ მკითხველს მიეცემა საშუალება, რომ უკეთ გაეცნოს ადრექრისტიანული ეპოქის მოაზროვნეებს, უკეთ გაიგოს ის პრობლემები, საკითხები, რომელიც ამ პერიოდში განიხილებოდა და ამავდროულად ეს წიგნი საშუალებას მისცემს კი მკითხველს, რომ უფრო ღრმად, ფართოდ გაერკვეს ისეთ მნიშვნელოვან საკითხებში, როგორც არის ღმერთის, პიროვნებისა და ადამიანის მიმართების საკითხები. პრეზენტაცია სასულიერო პირები, სტუდენტები და საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სტუმრებს წიგნები საჩუქრად გადაეცათ.